სამი კითხვა, რომელიც ყველა ქართველმა უნდა დასვას. შეუძლია ივანიშვილს ეკონომიკური კრიზისიდან გამოგვიყვანოს? არ შეუძლია. აქვს ფასი სააკაშვილის სიტყვას და დაპირებებს? არ აქვს. ვის შეუძლია საქართველოში გარდამტეხი ცვლილებების მოტანა? მხოლოდ ევროპულ საქართველოს შეუძლია მოგვიტანოს გარდამტეხი ცვლილებები. შეამციროს გადასახადები, თითოეულ ოჯახს დაუტოვოს 2000 ლარზე მეტი, დაასაქმოს 100,000 ადამიანი, გააორმაგოს პენსიები და დახმარებები. ევროპული საქართველო, შემოხაზე 2 ცვლილებებისთვის.